გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა #ს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე ვართ. მოგესალმებით, გაგაცნობთ გადაცემის ორ ძირითად #ს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ სტუმარი იურისტი გიორგი ჩიტიძე იქნება. მას ერთად ვისაუბრებთ პოლიტიკური პარტიების წინასაარჩევნო განცხადებების, დაპირებების და პოლიტიკური ხედვების შესახებ. გაცემის მეორე ნაწილში ჩვენი #ი ნარკოპოლიტიკა იქნება, როგორც 4 ივნის გახდა ცნობილი საკონსტიტუციო სასამართლომ მოსახმარად გამოუსადეგარი ოდენობით ნარკოტიკის ფლობისთვის თავისუფლების აღკვეთის გამოყენება არაკონსტიტუციურად ცნო. თემაზე უფრო მეც გვეტყვის იურისტი გიორგი გოცერიძე. აქ შეგახსენებთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ გაცემის Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს #ებთან დაკავშირებით და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი ივანე, დავიწყოთ პირველი #ით. დაუბრუნდეთ პირველ #ს, პოლიტიკური პოპულიზმი წინასაარჩევნოდ, თუ როგორ იცვლება პოლიტიკური პარტიების დღისასწრები, მათი განცხადებები და პოლიტიკური ხედვები წინასაარჩევნოდ. თემაზე იურისტ გიორგი ჩიტიძეს გავისაუბრებით, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამშვიდობის და როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. მადლობა მოწვევისთვის. გიორგი, წინასაარჩევნო პერიოდი იწყება და უნდა დავიწყოთ შეფასებით, რა ხდება საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში მიმდინარე თვეების განმავლობაში, რა ცვლილებებია განსაკუთრებით თვალში საცემი? საკმაოდ საინტერესო შეკითხვა. ჩვენ თვალს ვადევნებთ უკვე იმას, რომ პარტიები ნელ-ნელა უკვე საარჩევნო კამპანიაში, მარათონში ჩაერთნენ და უკვე ბუნებრივია, როგორც მედიას, ასევე საზოგადოებას აინტერესებს გარკვეულ საკითხებზე მათი მოსაზრებები თუ ხედვები. ხო, ჩვენ ბოლო 2 წლის განმავლობაში ერთ-ერთი კონკრეტული პარტიის დაუშვათ ამ ხედვებს, ხედვები მოვისმინეთ. ეს არის პარტია ლელო, სადაც ჯერ პარტიის ერთი ლიდერი, ხოლო შემდგომ უკვე მეორე წელს მეორე ლიდერი ტელევიზიის მეშვეობით საუბრობდა იმ დამოკიდებულებებზე, იმ საკითხებზე, რაც საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, სენსიტიურია ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ყოველთვის ასე იყო, ეს ერთი ეხება ეს ეკლესიას და მეორე უმცირესობების უფლებებს და სამწუხაროდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითქოს ტენდენცია სავითაო, თუ ამ საკითხებზე პარტიები გარკვეულ მოსაზრებებს დააფიქსირებენ მათი გადმოსახედიდან და შეიძლება რეალობაშიც კი ეს აისახება ელექტორატის არჩევანზე და ეს უკვე, ასე რომ ვთქვათ, ყბადაღებული საკითხებია, იმიტომ რომ მოყოლებული იგივე, არ ვიცი, ნებისმიერი საარჩევნო კამპანია, რომელსაც არ გაიხსენებს და უშუალოდ მე მახსენდება 2012-ში, როდესაც მაშინ ქრისტიან დემოკრატები ითხოვდნენ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას, ქრისტიანობის შემდგომ იგივე ქორწინების საკითხი დადგა უეცრად დღის წესრიგში, მაშინ როდესაც იგივე LGBT თემი ამას საერთოდ არ ითხოვდა არასდროს და არ დღეს არ ითხოვს და ამ საკითხზე არ აპელირებს, ეს გაჩნდა უცებ კონსტიტუციაში, იგივე სასოფლო-სამეურნეო მიწების უცხოელების ის მეკედვის გაუგებარი რეგულაცია დაკრძალვა ჩაიწერა კონსტიტუციაში და სხვა. ეს ტენდენცია გრძელდება, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ასეთი მწვავე გამოხმაურება იმიტომ მოყვა ამას, რომ ლელო მაინც მეტნაკლებად პოზიციონირებს როგორც ახალი ძალა, როგორც ადამიანთა გაერთიანება, რომელსაც სურს შეცვალოს ყოველ შემთხვევაში. გიორგი, თქვენ დაიწყეთ, მოკლე მიმოხილვით დაიწყეთ არსებული ვითარების. მე მაქვს შემდეგი სახის შეკითხვა. საინტერესოა, ამგვარი ცვლილებები წინასაარჩევნო შეიძლება თუ არა პოლიტიკურ ტექნოლოგიად ჩაითვალოს? მე გულისხმობ აი მომზადების პროცესს, შესაბამისი საკითხების წინ წამოწევას, თუ შეიძლება რომ ეს განმარტოთ როგორც პოლიტიკური პოპულიზმი. აი ამათ შორის ზღვარი სად გადის, თქვენი აზრით ძალიან საინტერესოა. ეს ძალიან რთული საკითხია. ალბათ ზოგადად, როდესაც ქართულ პოლიტიკურ სივრცეს უყურებთ და ვაანალიზებთ, ანუ რთულია გაიგო, რეალურად ეს არის პიარ ტექნოლოგიის ნაწილი, ეს არის დაუშვათ პოპულიზმზე გათვლილი განცხადებები, თუ რეალურად მაგალითად პარტიას აქვს ამგვარი ხედვა და საკითხებზე ფიქრობს ამგვარად. ხო, ამ სამი რაღაც ელემენტის გამიჯნა რთული ხდება, იმიტომ რომ ძალიან ჭირს საქართველოში იდენტიფიცირება თუ ცირა გამონაკლის არ ჩავთვლით, მაგალითად გირჩი მახსენდება, რომელიც მეტნაკლებად თანმიმდევრული არის თავის იდეოლოგიურ დამოკიდებულებებში და საკითხების ხედვაში, ხო, არ იცვლება საკითხებთან დაკავშირებით მათი მიდგომები. საკმაოდ რთული არის იდენტიფიცირება, გაუკეთოთ რა ტიპის პარტია არის, რა ტიპის პოლიტიკური წარმონაქმნია, მათ შორის ეს ლელოსაც ეხება სამწუხაროდ, ანუ საზოგადოებას აქვს მოლოდინი, რომ პარტია იტყვის
რა იდეოლოგიური ნიშა უჭირავს მათ შორის და შესაბამისად აქედან უნდა გამომდინარეობდეს პასუხები თუნდაც ისეთ კონტროვერსიულ შეკითხვებზე დაუშვათ როგორიც რაც არის სენსიტური ქართული პოლიტიკური რეალობისთვის მაგრამ მე მაინც შტაბისტილება რჩება რომ რადგან უფრო ფრაგმენტული და ამოგლეჯილია ამ საკითხებზე საუბარი და არ არის ერთიანი ხედვის ნაწილი ეს შეიძლება იყოს კონკრეტული გაცვლილი კონკრეტულ ელექტორატზე გაცვლა იმაზე რომ აი საარჩევნო ეს უფრო მეტ ხმას მოგვიტანს თუმცა სამწუხაროდ შედეგობრივად ეს ასე არ მუშაობს იმიტომ რომ ჩემი აზრით ის პარტიები რომლებიც ამას ცდილობენ ახლა ეს ნიშა უკვე დაკავებულია მოკლედ ერთი სიტყვით და მათი ხაზი, მათი გეზი არ უნდა იყოს აქეთკენ და პირიქით, სწორედ ამასთან დაპირისპირებით, იმასთან დაპირისპირებით, რომ ყველა ერთნაირად არ ფიქრობს ამ საკითხზე, შეიძლება ხანდახან არაპოპულარული იყოს მათი მოსაზრება, მაგრამ წყობრი და თანმიმდევრული იყოს, ეს უფრო დასაფასებელი არის, თუმცა ამ გზით როგორ ჩანს პოლიტიკური პარტიები მეტწილად არაპირებენ სიაროს. დიახ, გიორგი, თქვენ ეკლესია და უმცირესობები ახსენეთ ეს ორი ჯგუფი, ორი მიმართულება, პოლიტიკური პარტიების მხრიდან გაკეთებული განცხადებების მიხედვით, რას ხედავთ, როგორი სურათი წარმოგვიდგება, ვის განიხილავს და ვინ განიხილება საქართველოსი ამ მრჩევლად და ამ კუთხით ხომ არ შეიმჩნევა, ასე ვთქვათ, ჩერჩევითი მიდგომები კონკრეტული ჯგუფების და ადამიანების მიმართ? რა შეეხება ეკლესიას, ეს წლების განმავლობაში პრობლემა იყო და პრობლემად ვერ რჩება, თუმცა ამ ხრივ მგონი შედარებით პროგრესი არის იმ გაგებით, რომ პოლიტიკური პარტიები ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პოლიტიკური პარტია მაინც არ ერიდება უკვე ღიად იმის თქმას, რომ შეიძლება ეკლესიასთან დამოკიდებულება იყოს შესაძლებელი, მათ შორის დაფინანსების ნაწილში, ასევე ჩვენ საზოგადოებრივი აზრის მეტნაკლებ ცვლილებასაც ხედავთ, იგივე მაგალითად სასამართლო ხელისუფლების მხრიდან, საკონსტიტუციო სასამართლო არის საკმაოდ მკაფიო, როდესაც პრივილეგიებს ეხება ეკლესიასთან დაკავშირებით საკითხი და ამ საკითხებზე იგი აუქმებს რეგულაციას, ხო, ანუ რაღაცა მინიშნებები არის, რომ ეკლესიაზე ლაპარაკი მინიმუმ უკვე ახლა უფრო თამამართე უძლიათ პოლიტიკოსებს ვიდრე ადრე, ამიტომ აქ უფრო უცნაურია ხოლმე ახალი პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან ამ გათელილი გზით წასვლა და 2020 წელს კიდევ იმ დაუშვათ პათოსით ან ნარატივით საუბარი, რაც საკმაოდ მოძველებულია. ხო, უმცირესობებს რაც შეეხება სამწუხაროდ უმცირესობების უფლებებთან დაკავშირებით კიდევ უფრო უარესი სიტუაციაა, იმიტომ რომ არ ვიცი 90-ები და მოყოლებული ნებისმიერი უმცირესობა იქნებოდა ეს რელიგიური თუ ეთნიკური თუ ხა ბოლო პერიოდში ესე რომ ვთქვათ LGBT თემი, ეს არის საკითხი, რომელზეც შეგიძლია რომ დაუსრულებლად იპოპულისტო და ამისთვის თითქოს პასუხი არ მოგეთხოვება და ყველაზე აზრი არა ადამიანებს დაარტყა. აი მაქვე კითხავთ, არის თუ არა ეს პოპულიზმის მეორე ნიშანი, როდესაც ჩვენ თავისთავად როგორც პოლიტიკურ პარტიას გათვლა გაქვს იმ ნაწილზე ადამიანებს, რომლებიც უმრავლესობას ან უფრო დიდ მსუყე ნაწილს წარმოადგენენ, შეიძლება თუ არა ეს ჩავთვალოთ ასევე პოპულიზმის ერთგვარ საგნად? კი, ხათია, იმიტომ რომ იგივე თავის როზე, როდესაც თუნდაც ახლა მართლმა პარტიამ ეს ქორწინების საკითხი წამოწია, ეს აშკარად იყო მცდელობა, რომ ასე რომ ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, კოჭი გაეგორებინა იმ უმრავლესობისთვის, რომელიც ამ საკითხზე სრულიად, ესე იგი, არასწორად აპელირებდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, თემის მხრიდანაც კი ეს საკითხი არასდროს არ დამდგარა დღის წესრიგში, აქ ყოველთვის დავა იყო თანასწორი შესაძლებლობები უნდა ქონდეთ თუ არა ამ ადამიანებს და არა ის, რომ აინდამაინც კორწინებას ითხოვდნენ, კორწინების უფლებას ითხოვდნენ, ხო? ეს გაცვლილია ბუნებრივია ამაზე, ყველა რატომღაც გონიათ პოლიტიკოსებს, რომ თუ ამას ითხვიან და თუ ისინი დააფიქსირებენ ეგრეთ წოდებულ კონსერვატიულ შეხედულებას, თუმცა აქვე უნდა თქვა, რომ საქართველოსი ჯერ პარტია არ არის, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილი, რომელსაც მწყობრი კონსერვატორული ხედვა ექნება, ეს შეიძლება არც იყოს კარგი, რომ არ არსებობს ასეთი ძალა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პოლიტიკოსები ნამდვილად არ არიან ისინი, ვინც ამას თავისი ხედვით ან თავისი ღირებულებებით გაამართლებს და უბრალოდ ამაზე ადვილია საუბარი, იმიტომ რომ პასუხს არავინ არ მოგთხოვს და თუ მოგთხოვენ, იმ ხალხის რაოდენობა ბუნებრივად ცირეა, არა აქვთ ხარდაჭერა, ჯერ კიდევ მარგინალიზებულები არიან და შესაბამისად ამაზე საუბარი არის მარტივი, რაც მეორე მხრივ ძალიან ცუდგარემოს ქნის, იმიტომ რომ მუდმივა, ანუ ის რომ თუნდაც პოლიტიკურმა წონიერმა პოლიტიკოსმა, პოლიტიკურ პარტიამ დააფიქსიროს, რომ ყველა ადამიანი უნდა იყოს თანასწორი, ხო, აქაი მარტივი მოცემულობა, რომ კანონზინაში უნდა იყოს ყველა თანასწორი და ვინმეს თუ რაიმე პრობლემა ექმნება, ხო, მათ შორის პრაქტიკაშიც და სამწუხაროდ ასეთი უამრავი შემთხვევა ხა 17 მაისის მერე, როგორ უნდა თქვა, ქვეყანაში რომ უმცირესობის უფლებები არის დაცული, ხო, ეს ფაქტობრივადაც
მცდარი არის ხო ღირებულების ნაწილში რომ არ ვისა არ ვიდაოთ. ამიტომ უბრალოდ ამის თქმა არის გულის ესე რომ ვთქვა მოფხანა იმ ადამიანებისთვის ვინც ამ საკითხს სხვაგვარად უყურებს ხო? კი, ძალიან ადვილია. ერთია გაკეთებული განცხადებები პოლიტიკური პარტიების მხრიდან და მეორეა ქცევა თუ როგორია მათი ქცევა წინასაარჩევნო, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ხედავთ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, პოლიტიკოსებს, რომლებიც გადიან ხალხთან და აქვთ მოსახლეობასთან უშუალო კომუნიკაცია. ეს რაზე მიგვანიშნებს და რა განაპირობებს პოლიტიკოსების ასეთ ქცევას? ხო, რა თქმა უნდა, ხა წინასაარჩევნოდ უფრო იმატებს, ესე რომ ვთქვათ, აქტივობა, ანუ უშუალოდ კონტაქტი ამორჩეველთან, რაც თავისთავად სული არ არის, კარგი იქნებოდა სხვა დროსაც რო იყოს მსგავსი აქტივობა, თუმცა მეორე მხრივ არასწორი გათვლა მგონია, თუნდაც ამ ადამიანებს ტელევიზიიდან ელაპარაკონ იმ საკითხებზე, როლების პრინციპში მათთვის პირველადი არ არის, ხო? ანუ თუ პოპულისტური მიზნები არ გაქვს ამ ადამიანებს, უნდა ელაპარაკოს ზუსტად იმ საკითხებზე, რაც არის პირველ სამეულში, ხო? დაუშვათ სიღარიბე, უმუშევრობა და ასე შემდეგ. როდესაც ამ საკითხებზე ცხადი პასუხი არ გაქვს და ხედვა არ გაქვს, ხო? მაშინ ბუნებრივია გადაგაქვს ყურადღება იმ საკითხებზე ლაპარაკით, რაც შეიძლება ადამიანებს უნდოდეს რომ მოისმინონ შენგან ეს პოზიცია, ხო, მათ შორის არის, მაგრამ არ არის მათი პირველადი საჭიროება, ამიტომ უფრო უკეთეს იქნება, უპრეანი იქნება თუ იმ პრობლემებზე კონცენტრირდებიან, რაც ამ შეხვედრების დროს გაისმის მუდმივად და ეს წლების განმავლობაში ეს პრობლემატიკა სამწუხაროდ არის ცვლილი. დიახ, გიორგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის მედია გარემო და მედია. საინტერესოა იმ აქსაკელსაც ვისაუბროთ, რადგან ინფორმირებული ამომრჩეველი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროცესისთვის, რომ ადამიანი ფლობდეს ინფორმაციას თუ რა ვითარება მის ქვეყანაში და რა უნდა მისი ერთი ხმა რა მიმართებით უნდა იყოს გადამწყვეტი. აი ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს, აი მედიასთან დაკავშირებით ახლადელი ხელისუფლების ხელწერა რა არის და რით განსხვავდება ის წინა ხელისუფლებისგან? მედია გარემოს რაც ეხება, ორიგინალური არ ვიქნები თუ ვიტყვი, რომ ეს პოლარიზებული გარემოა უკიდურესად და ამ პოლარიზებულ გარემოში ნებისმიერი მცდელობა, რომ დაბალანსებული იყოს მედია, როგორც ჩანს, ან თუნდაც კრიტიკული იყოს მიკერძოებული, მაგრამ კრიტიკული, ხო, მაგრამ განსაკუთრებით ეს დაბალანსებული არის, როგორც ჩანს, ხელისუფლებისთვის ეს წარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ დღემდე მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ინფორმაციას იღებს მედიის მეშვეობით, მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტი და სოციალური ქსელები ვითარდება, ეს მაინც არ არის ჯერჯერობით საკმარისი, რომ გავლენა იქონიო არჩევნების შედეგებზე, ხო? ამიტომ ახლა თქვენი სიტუაცია, საჭარის ტელევიზიის სიტუაცია, ამის ცხადი და ნათელი მაგალითია და ხელწერა არის განსხვავებული იმ გაგებით, რომ შეიძლება ძალისმიერი მეთოდების პირდაპირ ასე გამოყენება არ ხდებოდეს განსხვავების წინა ხელისუფლებისგან, თუმცა გეგმა ზომიერად მიზნობრივად, როდესაც არ გეჩქარება ამ რეჟიმში ხარ, შეგიძლია რომ ჩამოშალო მთლიანად დავუშვათ ის მედია, რომელიც არ მოხსოს და ეს ჩვენ ნახეთ ყველა მედიის თან დაკავშირებით ამას ვხედავთ, ხო, ან სისხლის სამართლის საქმეები იწყება, ან საგადასახადო ბერკეტები არის და ფინანსური ბერკეტები არის გამოყენებული მედიცინაზე, ან როგორც თქვენ შემთხვევაშია მენეჯმენტი იცვლება და რეალურად მიდიან ის ადამიანები, ვინც ამ ტელევიზიის ესე ვთქვა დამოუკიდებლობა და საერთაშორისო პოლიტიკა უნდა უზრუნველყოს, ხო? მე მგონია რომ კიდე უფრო ჩემი აზრით კიდე უფრო გაუარესდება ამ ხრივ სიტუაცია და ყველა ეცდება რომ მედიაში კონდეს ესე რომ ვთქვა და თავისი პლატფორმა და ხედავთ ხო რა გქონდა პოლიტიკური ჯგუფებს ეს პლატფორმა უფრო მეტად აქვს ვიდრე სხვაებს, რადგან ითვლება ამ ქვეყანაში რომ არჩევნების მოგება თუ გინდა მათ შორის უნდა ქონდეს შენი მედია. გიორგი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ამ ხრივ როგორი იმიჯით ხვდებით, როგორია ჩვენი ქვეყნის იმიჯი საერთაშორისო დონეზე და რა არის, ასე ვთქვათ, რა იყო, არის და იქნება ამ მიმართულებით გავლენის მომხდენი, თუ როგორ ხედავენ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორები? ამ ხრივ ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული მდგომარეობაში, შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე რთულიც ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ საერთაშორისო პარტნიორები რეალურად ამარჩევნებს უყურებენ როგორც კიდევ ერთ მნიშვნელოვან ტესტს და ჯერ კიდევ არ ვიცით დაუშვათ ამარჩევნების ლეგიტიმურობა, არალეგიტიმურობა დადგება თუ არა საფრთხის ქვეშ, ხო? ყოველ შემთხვევაში ამაზე მინიშნებები მუდმივად გაიცმოდა აი ბოლო რამდენიმე თვის წინ განვითარებული ის განმავლობაში განვითარებული მოვლენების გამო. აქედან გამომდინარე, ამას ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, შეფასდება თუ არა არჩევნები ლეგიტიმურად, შეფასდება თუ არა არჩევნები
ნორმალურად ჩატარებულად და რასთავარია მისი შედეგები იქნება თუ არა აღიარებული. ამ მხრივ ძალიან ბევრი გამოწვევა არის, იმიტომ რომ ნულოვანი არინდობა სასამართლო ხელისუფლების მიმართ, მედია გარემო როგორც ვთქვით არის პოლარიზებული და ძალიან რთულია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს დავაჯეროთ თუ არ მოვინდომეთ ძალიან რომ არჩევნები ჩატარდა იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებითაც უნდა ტარდებოდეს თანამედროვე დემოკრატიაში. გიორგი, საინტერესო ასევე ვისაუბროთ პოლიტიკური ძალთა ბალანსის შესახებ. როგორია პოლიტიკური პარტიების ძალთა ბალანსი? ასევე აქ საინტერესოა თუ არსებობს თუ გამოჩნდა ალტერნატიული ცენტრები, პოლიტიკურ ცენტრებს გულისხმობთ, თქვა შეიქმნა თუ არა ისინი და საინტერესოა ამ პოლარიზების სქემის ერთგვარი დარღვევაც თუ შეგვიძლია რომ ვიხილოთ იმ თვალსაზრისით, რომ ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ერთ მხარეს, მეორე მხარეს ქართული ოცნება ერთმანეთის მიმართ, ესე ვთქვა, ერთმანეთის დისკრედიტება, რაც კიდე დაარქვა საზოგადოებამ, ამით რომ არ გამოიკვებონ და გამორჩეს სხვა პოლიტიკური ძალა ან ძალები, რომლებიც შეუწყობს თქვა უფრო განსხვავებული და მრავალფეროვანი პოლიტიკური ელიტის არსებობას ჩვენ სახელმწიფოში. კი ბატონო, მე მგონია რომ სწორედ ამ ლელოს გარშემო იმიტომაც იყო ასე და გრძელდება ცხარე დისკუსია, რომ მოლოდინი იყო საზოგადოების მხრიდან, რომ სწორედ ყოველ შემთხვევაში მედიაში ასეთი მოლოდინი შეიქმნა, რომ ლელოს და მასთან დაკავშირებით უნდა შექმნილიყო რაღაც მესამე ძლიერი ცენტრი, ხო? და როდესაც დეკლარირებულად შენ გაქვს ხედვა, რომ არც ერთ აკავშირში აქამდე დაგროვილ პოლიტიკურ გამოცდილებას წინა საარჩევნო კამპანიის ჩათვლით არ იზიარებთ და კიდე რაღაც სხვაგვარად აკეთო, ჩემი აზრით ამიტომაც გამოიწვია და უშავთ ლელოს ლიდერების ამ პოზიციებმა ახლა იმედ გასრუება, ნუ მიხარ სოციალურ ქსელებში მაინც ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველას აქვს მოლოდინი, რომ თუ შენ ვარ სამუხ უკვე გამოცდილ ხელხებზე, მაშინ აბსოლუტურად რაც სხვა პოზიცია გაქვს, სხვა ღირებულებითი დამოკიდებულებაც გაქვს. ეს მცდელობა არის, თუმცა ეს მცდელობა ვერ იქნება მარტო ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხრიდან. აქ მაშინ უნდა, ესე რომ ვთქვათ, შეთანხმება უნდა მოხდეს რამდენიმე პოლიტიკურ სუბიექტ შორის მაინც, რომელსაც კიდევ ერთხელ ამბობ, ექნება აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება, სტრატეგია, ტაქტიკური ნაბიჯები, მათ შორის აი ყველაზე ტრივიალური ხო, კოორდინატორების მობილიზება და ასე შემდეგ, ანუ რა ხერხებს გამოიყენა, ამისგან განსხვავებული დამოკიდებულება უნდა აჩვენოს და მე ეს შედეგშიც ასახოს. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ეს შეთანხმებები არ არის ცუდი, რაც ხდება პოლიტიკურ პარტიებს შორის, მათ შორის მაჟორიტარულ კანდიდატებზე, მაგრამ მესამე ძალად, ესე რომ ვთქვა, მესამე ცენტრად ჩამოყალიბებას მარტო თემატური შეთანხმებები არ ყოფნის, აქ უნდა იყოს ძირეულად ღირებულებითაც სხვა დამოკიდებულება, სხვა სტრატეგია და აქედან გამომდინარე ტაქტიკაც. მადლობა ძალიან დიდი გიორგი სტუმრობისთვის. გიორგი ჩიტიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიახ, და მასთან საუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პოპულიზმის შესახებ, მედია განაჩენ პოლიტიკური ცხოვრების შეგეჭამეთ საკითხები მიმოვიხილეთ. დიახ. გიორგის მადლობა. ახლა კი გადავიდეთ ივანეს შემდეგ ჰეშტეგზე, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით. თუ პირს დაკავებისას მოხმარებისთვის უვარგისი რაოდენობით ნარკოტიკი აღმოაჩინა, სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთა აღარ შეეფარდება. გადაწყვეტილება საკონსტიტუციომ 4 ივნის საქმეზე ნოელ კორსავა და გიორგი გამგებელი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ გამოიტანა. თუ რა შეეხება კონკრეტულად ეს გადაწყვეტილება და როგორია ზოგადად ნარკოტიკულ დანაშაულებზე მართლმსაჯულების სფეროში არსებული მდგომარეობა, თემას მიმოვიხილავთ იურისტთან გიორგი გოცეიძესთან ერთად, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წამში შემოგვერთება Skype-ის საშუალებით. გიორგი გოცეიძე საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტია და სწორედ ის მეორე იურისტთან გიორგი მახარაძესთან ერთად მუშაობდა ამ საქმეზე, ამიტომ შეძლებს უფრო მეტი დეტალი მოგვითხროს და გვითხრას ასევე თუ როგორ შეიძლება, როდის და როგორ შეიძლება ამოქმედდეს უკვე ეს გადაწყვეტილება. გიორგი გოცეიძე ჩვენთან არის სტუმრად პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამშვიდობისა, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, ბუნებრივია ჩვენ საუბარი დავიწყეთ, მარიამი საუბრობდა იმ ფაქტობრივი გარემოების შესახებ, რაც აღნიშნულ საკითხს შეეხება. უფრო ცალკე რომ გითხრათ საქმის დეტალები, რა საკითხი იყო და რა შედეგი დადგა? კი ბატონო, ეს სარჩელი მოამზადა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 2017 წელს და ერთი წლის შემდგომ საკონსტიტუციო და სამართლის დამოუკიდებლად თეთრი ხმაურის მოძრაობამ. ორივე სარჩელში საუბარი იყო ნარკოტიკული საშუალება მეტამფეტამინის ძალიან მცირე ოდენობაზე. მაგალითად, ჩემი ან ეს შემთხვევაში, საერთო შემთხვევაში ეს იყო რაღაცა მილიგრამი 0.00000 26 მილიგრამი, რაც რეალურად არის ძალიან მცირე.
მოიგირე ნარკოტიკული საშუალება და ამგვარი ნარკოტიკული საშუალების აღმოჩენის შემთხვევაში ადამიანს ემუქრებოდა 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ანუ რაში იყო საქმე? ანი მაყურებლების გასაგები იყოს რასთან საქმე. ადამიანი შეუძლებელია ზოგადად ნებისმიერი ნარკოტიკის საჭორის ეტამფეტამინის 100% მოხმარება. ყოველთვის ურჭელში და ასევე შპრიცში რჩება ძალიან მინიმალური ოდენობა ამ ნარკოტიკული საშუალების. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თქვათ, ეს შპრიცი ადამიანმა შეიყვანოს ვენაში, შპრიცში აუცილებლად დარჩება ძალიან მინიმალური ოდენობა. იმ შემთხვევაში, თუ კი სამართალდამცავები მოქალაქეს ამ ნარკოტიკის მოხმარების შემთხვევაში დააკავებდნენ, ბუნებრივია ნარკოტიკის მოხმარებისთვის მას დაეკისრებოდა ადმინისტრაციული ჯარიმა და ასევე თუ კი შპრიცში ეს მინიმალური ოდენობა აუცილებლად აღმოჩნდებოდა, ყველა შემთხვევაში აღმოჩნდებოდა, იმიტომ რომ როგორც შეუძლებელია ნარკოტიკული საშუალების სრულად მოხმარება, ადამიანს ბრალს დაუყენებდნენ ნარკოტიკების შენახვისთვის და მას მიუჭიდნენ 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. გიორგი, საინტერესოა ამ გადაწყვეტილებით რა შეიცვალა, როგორი რეალობის წინაშე დავდექით, განსაზღვრა თუ არა კონკრეტული ნივთიერება და განსაზღვრა თუ არა კონკრეტული დოზა. კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ ეს სარჩელი ამ მოსარჩელეთა მდგომარეობა ეხებოდა მეტამფეტამინს, საკონსტიტუციო სასამართლომ ჩართვალა, რომ ყველა სხვა ნივთიერების შემთხვევაშიც უნდა ყოფილიყო ანალოგიური მოთხოვნა, რომ როდესაც ნარკოტიკული საშუალება არაჩუ გასაღებისთვის, არამედ მოხმარებისთვის არასაკმარისი ოდენობის არის, უბრალოდ შეუძლებელია იმდენად მცირეა ნარკოტიკული საშუალების ოდენობა, რომ შეუძლებელია მან თრობა გამოიწვიოს, ნარკოტიკული თრობა გამოიწვიოს, ასეთ შემთხვევაში ადამიანის დარჩა და მითუმეტეს ისეთი მცირე სარჩელი, როგორიც არის 5-დან 8 წელი და მინდა ასევე გითხრათ, რომ სხვა ალტერნატივა ამ სარჩელს არ ქონდა, ეს იყო ერთადერთი სარჩელი, მაგალითად შეუძლებელი იყო ჯარიმის დაკისრება, გამასწორებელი სამუშაოების დაკისრება, 5-დან იწყებოდა თავისუფლების აღკვეთა და მთავრდებოდა 8 წლამდე, რისთვის კარიერის შპრიცისთვის რეალურად, რომლის გამოყენებაც ნარკოტიკული თრობის მისაღებად იყო შეუძლებელი. შესაბამისად საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალება, რომელიც მოსახმარად არის უვარგისი, არ შეიძლება ამ მისი შენახვისთვის ადამიანს დაეკისროს თავისუფლების აღკვეთა ან რაიმე სხვა. გიორგი, ხშირია, როდესაც ნარკოპოლიტიკის სისტემის რეფორმებზე არაერთხელ უსაუბრიათ საუბრობენ და განხილვის თემაც არის აგრეთვე კანონებში სასჯელის არაპროპორციულობის შესახებაც უსაუბრიათ, აი ამ მიმართულებით ჩვენთან ჩვენ სახელმწიფოში არსებული კანონები ნარკოპოლიტიკის თვალსაზრისით რამდენად ჰუმანურია, აი ამის ერთგვარი შეფასება გვინდა თქვენ. ეს იყო მთავარი, რეალურად ეს სარჩელი იყო, ასე ვთქვათ, მთავარი მიმართულება რეპრესიული ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ ბრძოლაში, იმიტომ რომ ადამიანებს ციხეში უშვებდნენ იმ ქმედებისთვის, რომელიც არ ქმნიდა ნარკოტიკების გასაღების შესაძლებლობას. რეალურად მომხმარებელს უშვებდნენ საჯელასრულების დაწესებულებაში, ან ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აღმოაჩნდებოდა კარიელის პრინციპი, რომელშიც რაღაცა მცირე ოდენობით, რაღაცა მილიგრამობით და ხშირად თვალით შეუიარაღებელი თვალითაც კი შეუძლებელი იყო იმ ნარკოტიკული ნივთიერების დანახვა, რაც კონკრეტულ შპრიცზე იყო ასე თქვა დარჩენილი. და შესაბამისად ეს იყო ყველაზე მძიმე, როდესაც საუბრობდი და მათ შორის ფეციხაურის მოძრაობა და სხვა ორგანიზაციები საუბრობდნენ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი ამ მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, როდესაც მინიმალური ოდენობები არ იყო განსაზღვრული, რა იყო მოსახმარად ვარგისი და შესაბამისად ამისთვის ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა საჯელახსრულების დაწესებულებას. წინა კითხვას დაუბრუნდები, განისაზღვრეთ თუ არა მინიმალური ოდენობა? არა. ამ გადაწყვეტილებით, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ნარკოტიკულ საშუალებასთან მიმართებაში მინიმალური ოდენობა არ განისაზღვრებოდა, ვერც განისაზღვრებოდა, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ არის კანონმდებელი, კანონმდებელი არის პოზიტიური კანონმდებელი არ არის საკონსტიტუციო სასამართლო, საკონსტიტუციო სასამართლო არის ნეგატიური კანონმდებელი, მას შეუძლია თქვათ ის რა არის რა არ არის კონსტიტუციური, ახალ ეს ვერ შემოიტანს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი შემდეგი რაღაც რაც საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა. საკონსტიტუციო სასამართლომ გარკვეულად ინსტრუქცია მისცა სისხლის სამართლის საქმის სამხედრო მოსამართლეებს, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში განსაზღვრონ რა არის მოსახმარად ვარგისი ნარკოტიკული საშუალება. ანუ როდესაც ადამიანს აქვს ნარკოტიკული ნივთიერების შენახვისთვის ბრალი წაყენებული,
და კონკრეტული ოდენობა არის გასახული პროკურორმა და მოსამართლემ უნდა მოიწვიოს ნარკოლოგები, ექიმი ნარკოლოგები ან სხვა სპეციალური განათლების მქონე ადამიანები და მათ უნდა დაასაბუთონ ან უნდა მიაწოდოს სასამართლოს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ოდენობა რაც კონკრეტულ რისი შენახვის კონკრეტულ ფიქსაბსალით დაყენებული არის თუ არა მოსახმარად ვარგის. თუ ექსპერტ კრიმინალისტი იყოს, რომ ეს საშუალება არის მოსახმარად ვარგისი, машин უნდა დადგეს ამ შემთხვევაში პირისტმან გამამართლებელი განაჩენი. გარდა ამისა, ეს გადაწყვეტილება ასევე ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე იმყოფებიან საჯელახსრულების დაწესებულებაში. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის ახლად გამოვლენილი გარემოება, რაც იძლევა გამამართლებელი განაჩენების გადასინჯვის შესაძლებლობას. ანუ პროცედურა როგორია? ადამიანი, რომელიც იხდის საჯელს, მას აფსურდება მიმართოს საპელაციო სასამართლო, დასავლეთ საქართველოს შემთხვევაში იქნება ქუთაისის საპელაციო სასამართლო, აღმოსავლეთ საქართველოში არის თბილისის საპელაციო სასამართლო და მოითხოვენ მათ მიმართ დამდგარი განაჩენების გადასინჯვა. იმავდროულად საჩივარს ან უნდა დაუსვან ექსპერტს დასკვნა, რომ ის ოდენობა, რისთვისაც მიიღიან საჯელს, არ არის მოსახმარად ვარგისი. ასეთ შემთხვევაში საპელაციო სასამართლო ვალდებული იქნება იმოქმედოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად და თავისი გადაწყვეტილებით ეს ადამიანები გაათავისუფლოს საჯელახსრულების დაწესებულებებიდან. თუ მალე დაიწყება შესაბამისი პროცესი სააპელაციო სასამართლოში. დიახ, გიორგი, ეს არის კონკრეტული სარჩელი, კონკრეტული გადაწყვეტილებით, ზოგადად ნარკოპოლიტიკის შესახებ რო ვისაუბროთ და ამ თემასთან დაკავშირებით ორი წლის წინ რეფორმის პროცესი დაიწყო, თუმცა ეს პროცესი გაურკვეველი ვადით გადაიდო. თუ გაქვთ ამ კონკრეტულ რეფორმასთან დაკავშირებით მოლოდინი, თუ როდის შეიძლება ამ რეფორმის განხილვა დაბრუნდეს, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში, პოლიტიკურ დღის წესრიგში? მნიშვნელოვანია ეს ამ კანონპროექტზე მუშაობა განახლდეს, თუმცა ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე პოლიტიკოსების განცხადებები და ეს განცხადებები არ გვაძლევს ოპტიმისტური დასკვნების გაკეთების საფუძველს. მაგალითად, ქალბატონმა სოფოკილაძემ თქვა, რომ გუნდში მათ ვერ მიაღწია შეთანხმება ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და ნაკლებად სავარაუდოა ამ ასეთ პოლიტიკურ ჩარევაში ეს რეფორმები იყოს გატარებული, თუმცა ამ ძალიან მნიშვნელოვანია საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილება. საკონსტიტუციო სასამართლოს არაფერი, ანუ არ უთქვამს ის, რომ რეფორმ პარლამენტმა უნდა გაატაროს კონკრეტული რეფორმები. რა თქმა უნდა, რეფორმის გატარება და კონკრეტული მინიმალური ოდენობის მოსახმარად ვარგის მინიმალური ოდენობის განსაზღვრა არის მნიშვნელოვანი, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილების ადრესატი იყო საერთო სასამართლოები, საქალაქო რაიონული სააპელაციო და უზენაესო სასამართლოები. სწორედ მათზე გადაიტანა საკონსტიტუციო სასამართლოს ეკლება და მათ მიმართა, რომ ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ მაშინ უნდა გაუშვან საჯელახსრულების დაწესებულებაში კონკრეტული ნარკოტიკული საშუალების შენახვისთვის, როდესაც ეს ნარკოტიკული საშუალება მოსახმარად არის. გიორგი, ასევე საინტერესოა თქვენ როგორც იურისტს კითხოთ იმის შესახებ, რომ საერთაშორისო აღიარებული პრაქტიკა, რომელი პრაქტიკით შეიძლება რომ ვიხმზღვანელოთ, აი თუ მოიშველიებდით რომელიმე პრაქტიკას, რომელიც სწორედ დაფუძნებული იქნება მოქალაქის საუკეთესო ინტერესებზე ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ანუ თვითონ ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლო ბუნებრივი, ანუ რაიმე საერთაშორისო სტანდარტი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს, შეგვიძლია ფაქტი და სახელმწიფოებრივ სტანდარტებს დაუბრუნდეთ და საკონსტიტუციო სასამართლოს პოზიციაც გამომდინარეობდა იმისგან, რომ არ ვის არ შეიძლება დაიკითხოს არაპროპორციული საჯელი და საჯელი, რომელიც ადამიანს ეკისრება ისეთი ქმედებისთვის, რომელიც საფრთხის შემცველი საერთოდ არ არის, არავის სიცოცხლისთვის არ არის საფრთხის შემცველი და ასეთია იმ ოდენობის ნარკოტიკული საშუალების შენახვა, რომლის არათუ რეალიზაცია გასაღება არ არის შესაძლებელი არამედ მოხმარებისთვის და თუ ვარგისი ეს ნარკოტიკული საშუალება, საკონსტიტუციო სასამართლომ ჩათვალა, რომ ეს არღვევდა საქართველოს კონსტიტუციის მეცხრე მუხლით და ცუღის ადამიანის ღირსების უფლებას და იმ მნიშვნელოვან სტანდარტს, რომ ადამიანს არ შეიძლება დაიკისროს არაპროპორციული მისი ღირსების შემლახავი საშჯელი. და სწორედ ეს საშჯელი, რაც ეკისრებოდა ადამიანს ისეთი ნარკოტიკული საშუალების შენახვისთვის, რომელიც მოსახმარად არის უვარგისი, საკონსტიტუციო სასამართლომ მიიჩნია ისეთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო პრინციპი და მათ შორის ევროპული კონვენციის აღიარებული პრინციპის დარღვევა, როგორიც არის ადამიანის.
Георгი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, როდესაც ნარკოპოლიტიკაზე ვსაუბრობთ, კონკრეტულად პრევენციის და რესოციალიზაციის საკითხი. ამ ხრივ ამჟამად რა რეალობა გვაქვს და რამდენად არის ჩვენი პოლიტიკა კონცენტრირებული და ფოკუსირებული მოქალაქის მხარდაჭერაზე? ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პრევენციის მექანიზმები, ანუ რეალურად სახელმწიფო ორიენტირებული უნდა იყოს არა რეპრესიული ხასიათის ღონისძიებების გატარებაზე, არამედ მკურნალობაზე. Ну, ამისთვის არსებობს ისე ჩანაცვლებითი თერაპიის კურსები, ასევე ასევე შეიძლება საერთოდ სახელმწიფო მოარი უნდა იყოს საერთოდ მომხმარებლის კრიმინალიზებაზე და რეალურად არაპირდაპირ ის ნორმა, რომელიც საკონსტიტუციო და სამართლებრივ არაკონსტიტუციურად მომხმარებლის დასჯას ემსახურებოდა, ადამიანები მართალია მომხმარებლის დასჯებოდა, მაგრამ იმ ოდენობის შენახვით ისჯებოდა, რომლის მომხმარებაც ობიექტურად შეუძლებელი იყო და ესეც იყო გარკვეულწილად რეპრესია, უფრო მეტად რეპრესია, ვიდრე ადამიანზე ზრუნვა სახელმწიფოს მხრიდან ნარკოდამოკიდებულ ადამიანებზე ზრუნვა და ეს რეალურად იყო ამ პოლიტიკის გამოხატულება. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ნაბიჯია გადასაწყვეტილი იმისთვის, რომ რეალურად არა დასჯაზე, არამედ ნარკოდამოკიდებული ადამიანის მკურნალობაზე იყოს სისტემა დაფუძნებული. გიორგი, აი ბოლო შეკითხვით გადმოვალთ თქვენთან და ერთგვარად შევაჯამოთ. საინტერესოა თქვენ, როგორც აი ამ სფეროში მოღვაწე, რას ელოდებით უახლოეს მომავალში, რამდენად იქნება გადადგმული ნაბიჯები ადეკვატური, რა თქმა უნდა, და ეს ნაბიჯები იქნება თუ არა კარდინალური და აუცილებლად შედეგზე ორიენტირებული? ეცით რა ხდება, ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ, იგივე მარიხუანასთან დაკავშირებით, როდესაც საერთოდ დეკრიმინალიზაცია მოხდა, თუმცა სამწუხაროდ დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც მარიხუანას შენახვისთვის მაინც მიდიან სასჯელახსნილების დაწესებულებაში. თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ყველა ეს გადაწყვეტილება აღსრულდეს სათანადოდ და უახლოეს მომავალში ჩვენი ორგანიზაცია გეგმავს მიმართოთ სხვადასხვა საჩივრებით სააპელაციო სასამართლოს იმისთვის, რომ ის განაჩენები გადაისინჯოს, რითაც ადამიანების სასჯელსიხდიან სასჯელახსნილების დაწესებულებაში ნარკოტიკების ასეთ მოსახმარად უპარკისი ოდენობის შენახვით. ეს იქნება ასე ვთქვათ უახლოესი ნაბიჯები, რასაც თქვენ ამ სფეროში მოღვაწე ლიშტებით გეგმავთ. დიდი მადლობა გიორგი სტუმრობისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. გიორგი გოცირიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შესახებ. მადლობა გიორგი, რა თქმა უნდა, წარმატებებს ვუსურვებთ. დიახ, მარიამ, ჩვენი ასევე დღევანდელი თემები, სწორედ აი ამ საკითხებს დაეთმო. პირველი საკითხი ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, რომ პოლიტიკური სიტუაციის შესახებ საუბრობდით, პოლიტიკური პარტიების დაპირებების შესახებ, მათი განცხადებების შესახებ და მათი ქცევის შესახებ. ზოგადად, როგორ იქცევიან ისინი წინა საარჩევნო? განსაკუთრებით აღსანიშნავია წინა საარჩევნო პერიოდში რა ხდება და რა იცვლება. და ასევე ვისაუბრეთ მედია გარემოს მნიშვნელობის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ინფორმირებული ამომრჩეველი და ჩვენ შეგვიძლია ბოლო ჰეშტეგიც დავანოთ. ივან, შეგვიძლია გავიხსენოთ ვიდეო, რომელიც მოამზადეთ კორონავირუსის პანდემიის პერიოდში, ვიდეო, რომელიც მოამზადეთ UNICEF-ის სახელმძღვანელო პრინციპების შესახებ, როგორ ვესაუბროთ ბავშვებს კორონავირუსზე. ნახოთ ეს ვიდეო და დავბრუნდეთ შემდეგ ეთერში. დიახ, ნახოთ. ჩვევები თუ როგორ გამართოს ასაკთან შესაფერისი საუბრები ბავშვების გასამხნევებლად და დასაცავად მასწავლებელმა. დაწყებითი სკოლა. მოусმინეთ, რა აწუხებთ ბავშვებს და ასაკთან შესაფერისი ფორმით უპასუხეთ მათ შეკითხვებს. არ გადატვირთოთ ძალიან ბევრი ინფორმაციით. ეცადეთ გამოხატონ და გაგიზიარონ თავიანთი გრძნობები. იმსჯელეთ სხვადასხვა შეგრძნებაზე, რასაც შეიძლება რომ ისინი განიცდიდნენ და აუხსენით, რომ ეს არის ნორმალური რეაქციები ასეთ სპეციფიკურ სიტუაციაში. გააცენით სოციალური დისტანციის კონცეფცია. მეგობრებისგან მოცილებით დგომა ადამიანთა დიდი ჯგუფებისთვის თავის არიდება. ასევე ყურადღება გაამახვილეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სწორი ქცევის ასპექტებზე, როგორიცაა იდაყვის აფარება სახეზე დახველების ან დაცემინების დროს და ხელების დაბანა. გაეხმარეთ ბავშვებს გაიგონ დაავადების პრევენციისა და კონტროლის ძირითადი კონცეფციები. გამოიყენეთ სავარჯიშოები, რომ აჩვენოთ როგორ ვრცელდება მიკრობები, რომ აჩვენოთ როგორ შეფერილი წყალი ჩაასხათ სასხურებლიან ბოთლში და შეასხუროთ ის თეთრ ფურცელს. შემდეგ კი დააკვირდეთ, რამდენად შორს გავრცელდება წვეთები.
აჩვენეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ხელების დაბანა საფნით 20 წამის განმავლობაში. მაგალითად, მოსწავლეს ხელებზე წაუსვით ცოტაოდენი ბრჭყვიალა ნივთიერება. დააბანინეთ ხელები მხოლოდ წყლით და აჩვენეთ, რამდენი ნივთიერება რჩება ხელზე. შემდეგ 20 წამის განმავლობაში დააბანინეთ საფნითა და წყლით და ნახეთ, როგორ ჩამოცილდება ეს ნივთიერება. მაღალი რისკის შემცველი ქმედებების ამოსაცნობად მოსწავლეებს გაანალიზებინეთ ტექსტები და შესთავაზეთ მათი შეცვლის გზები. მაგალითად, მასწავლებელი გაციებული მიდის სკოლაში. ის აცემინებს და პირს ხელით იფარავს, ხელს ართმევს კოლეგას. შემდეგ ხელს იწმენ ცხელსახოცით და შემდეგ შედის საკლასო ოთახში. რა გააკეთა მასწავლებელმა რისკის შემცველი? სანაცვლოდ რა უნდა გაეკეთებინა საშუალო სკოლის დაბალ კლასებში? მოუსმინეთ, რაზე შფოთავენ ბავშვები და უპასუხეთ მათ შეკითხვებს. ხაზი გაუსვით, რომ ბავშვებს ძალიან ბევრის გაკეთება შეუძლიათ, როგორც საკუთარი თავის, ასევე სხვების უსაფრთხოებისთვის. მაგალითად, გააცანით სოციალური დისტანციის კონცეფცია და ყურადღება გაამახვილეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სწორი ქცევის ასპექტებზე, როგორიცაა იდაყვის აფარება სახეზე დახველების ან დაცადნების დროს და ხელების დაბანა. შეახსენეთ მოსწავლეებს, რომ მათ შეუძლიათ ჯანსაღი ქცევების გაზიარება ოჯახის წევრებისთვის. ყურადღება გაუმახვილეთ მოსწავლეებს, რომ შეეწინააღმდეგონ და ხელი შეუშალონ სტიგმას. ისაუბრეთ იმ რეაქციებზე, რაც მათ შეიძლება ჰქონდეთ დისკრიმინაციის შემთხვევებში და აუხსენით, რომ განსაკუთრებულ სიტუაციებში ეს ნორმალური რეაქციებია. წაახალისეთ, რომ გამოთქვან და გაგიზიარონ შეგრძნებები, მაგრამ ასევე აუხსენით, რომ შიში და სტიგმა ისედაც რთულ მდგომარეობას მეტად ამძიმებს. სიტყვებს მნიშვნელობა აქვს. და იმგვარი ენის გამოყენებამ, რაც ამკვიდრებს არსებულ სტერეოტიპებს, შეიძლება ადამიანებს უბიძგოს უარი თქვან საკუთარი თავის დასაცავ ქმედებებზე. შექმნით მოსწავლეთა ორგანიზაცია და მიეცით საშუალება გაავრცელონ ინფორმაცია საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ. ჯანდაცვის შესახებ შესაბამისი საგანმანათლებლო საკითხები შეიტანეთ სხვა საგნებშიც. საბუნებისმეტყველო საგნებში შეიძლება ისაუბროთ ვირუსების, დაავადებათა გადაცემისა და ვაქცინაციის მნიშვნელობის შესახებ. სოციალურ მეცნიერებათა გაკვეთილებზე შეგიძლიათ ისაუბროთ პანდემიების ისტორიაზე და საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკების განვითარებაზე. გააკეთებინეთ მოსწავლეებს საჯარო განცხადებების საზოგადოებრივ ჯანდაცვაზე სკოლის საინფორმაციო წყაროებისა და პლაკატების საშუალებით. მედია წეგნიერების გაკვეთილებს შეუძლია მოსწავლეებში განავითაროს კრიტიკული აზროვნების უნარები, გააუმჯობესოს მათი ეფექტიანი კომუნიკაციის უნარი და ჩამოაყალიბოს ისინი უფრო აქტიურ მოქალაქეებად, რაც გააძლიერებს მათ უნარს ამოიცნონ არასწორი ინფორმაცია. საშუალო სკოლის მაღალ კლასებში ხაზი გაუსვით, რომ ბავშვებს ძალიან ბევრის გაკეთება შეუძლიათ, როგორც საკუთარი თავის, ასევე სხვების უსაფრთხოებისთვის. მაგალითად, გააცანით სოციალური დისტანციის კონცეფცია და ყურადღება გაამახვილეთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სწორი ქცევის ასპექტებზე, როგორიცაა იდაყვის აფარება სახეზე დახველების ან დაცემინების დროს და ხელების დაბანა. ყურადღება გაუმახვილეთ მოსწავლეებს, რომ შეეწინააღმდეგონ და ხელი შეუშალონ სტიგმას. ისაუბრეთ იმ რეაქციებზე, რაც მათ შეიძლება ჰქონდეთ დისკრიმინაციის შემთხვევებში და აღვსენით, რომ განსაკუთრებულ სიტუაციებში ეს ნორმალური რეაქციებია. წაახალისეთ, რომ გამოთქვან და გაგიზიარონ შეგრძნებები, მაგრამ ასევე აღვსენით, რომ შიში და სტიგმა ისედაც რთულ მდგომარეობას მეტად ამძიმებს. სიტყვებს მნიშვნელობა აქვს და იმგვარი ენის გამოყენებამ, რაც ამკვიდრებს არსებულ სტერეოტიპებს, შეიძლება ადამიანებს უბიძგოს უარი თქვან საკუთარი თავის დასაცავ ქმედებებზე. ჯანდაცვის შესახებ შესაბამისი საგანმანათლებლო საკითხები შეიტანეთ სხვა საგნებშიც. საბუნებისმეტყველო საგნებში შეიძლება ისაუბროთ ვირუსების, დაავადებათა გადაცემისა და ვაქცინაციის მნიშვნელობის შესახებ. სოციალურ მეცნიერებათა გაკვეთილებზე შეგიძლიათ ისაუბროთ პანდემიების ისტორიაზე და მათ მეორად გავლენებზე. ასევე გამოიკვლიოთ, როგორ შეუძლია საზოგადოებრივ პოლიტიკებს ხელი შეუწყოს ტოლერანტობასა და სოციალურ ერთობას. გააკეთებინეთ მოსწავლეებს საჯარო განცხადებები საზოგადოებრივ ჯანდაცვაზე სოციალური მედიის, რადიოს ან თუნდაც ადგილობრივი ტელევიზიის საშუალებით. მედია წიგნიერების გაკვეთილებს შეუძლია მოსწავლეებში განავითაროს კრიტიკული აზროვნების უნარები, გააუმჯობესოს მათი ეფექტიანი კომუნიკაციის უნარი და ჩამოაყალიბოს ისინი უფრო აქტიურ მოქალაქეებად, რაც გააძლიერებს მათ უნარს ამოიცნონ არასწორი ინფორმაცია. ნახეთ ეს ვიდეო მარიამ, თუმცა აუცილებლად უნდა ვახსოვნოთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში კორონავირუსის
პანდემიის პირობებში ვითარება შედარებით სტაბილურია, მაგრამ დაგვაუწყეს ის, რომ ჩვენ სამეზობლოში ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, გამოწვევების წინაშე მდგომარეობა. თურქეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთის ფედერაცია, განსაკუთრებით სომხეთი, რომელიც განსაკუთრებით სომხეთში არის ვითარება რთულად. ჩვენ პარასკევს ვისაუბრეთ კიდეც ამ თემაზე. კიდევ ერთხელ შეგვიძლია ჩვენი მხარდაჭერა და სოლიდარობა. და არ უნდა მოვადუნოთ ყურადღება, რა თქმა უნდა, და მნიშვნელოვანია ყველა უსაფრთხოების წესების დაცვა იმისთვის, რომ იზრუნოთ საკუთარ თავზე და ასევე ჩვენს გარშემო ყოფებზე. ამ ჰეშტეგებით ჩვენ გემშვიდობებით ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. კარგად გადავიდეთ.